59 საოლქო საარჩევნო კომისიაში სტრატეგია აღმაშენებლის წევრების განცხადებას უპასუხეს. კომისიის მდივნის ლარინა ლალიაშვილის ინფორმაციით, სხდომა დღეს საღამოს არის ჩანიშნული. 31 ოქტომბრიდან დღემდე კომისიაში შევიდა 44 საჩივარი. არ დაკმაყოფილდა 15. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა უკვე გაითხოვეს 3 საჩივარი. ნაწილობრივ დაკმაყოფილდა 2, სრულად დაკმაყოფილდა 1. განუხილველია 17 საჩივარი. დღეს 7 საათზე დაგეგმილ სხდომას წევრები 6 საჩივარს განიხილავენ. 31-დან დღემდე შემოვიდა 44 საჩივარი. აქედან არ დაგმაყოფილდა 15, გაითხოვეს უკან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა 3 საჩივარი სხდომაზევე, ნაწილობრივ დაკმაყოფილდა 2, დაკმაყოფილდა 1, განუხილველი დარჩა თავმჯდომარის განკარგულებით 17, 6 საჩივარია დარჩენილი ამ დროისთვის და დღეს საღამოს სხდომა კი ბატონო იქნება დღეს 7 საათზე. ჩვენთან შემოსული საჩივრები ვერი მოქმედებს შედეგზე, ანუ გითხარით რომ დარჩენილია 6 საჩივარი და ამ 6 საჩივრის განხელვა არსებითს ვერაფერს შეცვლის.